შეთანხმების მიღწევის შანსი გაჩნდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ეგრეთ წოდებული შატდაუნი შესაძლოა მალე დასრულდეს თვენახევრიანი უთანხმოების და ფედერალური უწყებების ნაწილობრივ პარალიზების შემდეგ ბიუჯეტის პროექტის გარშემო პოზიციები ახლოვდება. უთანხმოების მთავარი თემა ჯანდაცვის ხარჯების შემცირება, თუმცა 7-მა დემოკრატმა რესპუბლიკელების მიერ მომზადებული პროექტის ბოლო ვარიანტს მხარი დაუჭირა. წინ კიდევ რამდენიმე პროცედურაა გასავლელი. თუ ყველა პროცედურა წარმატებით გავლის, მთავრობის მუშაობა სრულფასოვნად განახლდება. საბიუჯეტო დაფინანსების მქონე დაწესებულებების ასეულობით რომელი კუთვნილ ხელფას მიიღებს, გათავისუფლებული საჯარო მოხელეები კი სამსახურებს დაუბრუნდებიან. ბიუჯეტის პროექტის კომპრომისული ვარიანტის შემუშავებას წინ რამდენიმე სფეროს პარალიზება და ათეულობით სერვისის შეწყვეტა უძღოდა. განსაკუთრებით რთული მდგომარეობა შეიქმნა საავიაციო სფეროში. 60 მომხრე 40 წინააღმდეგი, რაც ნიშნავს, რომ სენატის 3-მა მეხუთედმა ხმა მისცა ინიციატივას. ამერიკის შეერთებული შტატების სენატში კომპრომისი მიღწეულია და რეკორდული ხანგრძლივობის შატდაუნის დასასრულებლად პირველი ნაბიჯი გადადგმული. შაბათ-კვირას გამართული მოლაპარაკებების შედეგად რამდენიმე დემოკრატი სენატორი რესპუბლიკელებს შეუერთდა და დაფინანსების კანონპროექტს მხარი დაუჭირა, რაც მთავრობის დაფინანსების აღდგენის საშუალებას იძლევა. ახლა კანონპროექტი წარმომადგენელთა პალატამ უნდა დაამტკიცოს, რის შემდეგაც მას პრეზიდენტი მოაწერს ხელს. მოსალოდნელია, რომ ამას რამდენიმე დღე დასჭირდება. 40 ხანგრძლივი დღის შემდეგ იმედი მაქვს ჩვენ საბოლოოდ შევძლებთ შატდაუნის დასრულებას. აღარ ჩამოვთვლი ყველა მიზეზს თუ რატომ არის აუცილებელი მთავრობის მუშაობის რაც შეიძლება მალე აღდგენა. ავიამიმოსვლასთან დაკავშირებული რთული სიტუაციით დაწყებული, იმ ფაქტით დამთავრებული, რომ ჩვენი პერსონალი უკვე 40 დღეა უხელფასოდ მუშაობს. ყველა ჩვენგანმა რესპუბლიკელმაც და დემოკრატმაც, რომელიც ამ კანონპროექტს უჭერს მხარს, იცის, რომ ახლა მოქმედების დროა. სენატში კომპრომისულმა დოკუმენტმა 60 ხმა დააგროვა, რაც მის დასამტკიცებლად საჭირო მინიმალური რაოდენობა იყო. შეთანხმება მიღწეული იყო მას შემდეგ, რაც სენატში უმრავლესობის ლიდერმა თეთრი სახლის ადმინისტრაციასთან ერთად რამდენიმე დემოკრატ სენატორთან მოლაპარაკებები გამართა, მათ შორის ჯინ შაჰინთან და მეგი ჰასანთან. რესპუბლიკელებმა ჯამში ოპონენტთა 7 ხმის მოპოვება შეძლეს. გარიგება ჯანდაცვის სუბსიდიების გაგრძელების საკითხზე დეკემბერში კენჭისყრის გამართვას ითვალისწინებს. სწორედ ჯანდაცვის ხარჯების შემცირება გახდა დემოკრატებს და რესპუბლიკელებს შორის უთანხმოების მიზეზი. მიღწეული შეთანხმება ასევე შატდაუნის გამო სამსახურიდან გათავისუფლებული საჯარო მოხელეების აღდგენას ითვალისწინებს. დიდი ნაბიჯი გადავდგით 10 მილიონი ამერიკელის ჯანდაცვის დასაცავად 31 იანვრამდე დაფინანსების სანაცვლოდ. შეთანხმება აღადგენს სამსახურიდან გათავისუფლებულ ათასობით ფედერალურ მოხელეს და დავალიანების გადახდას ითვალისწინებს მილიონზე მეტი მოქალაქისთვის. რესპუბლიკელები აკონტროლებენ თეთრ სახლს, სენატს და წარმომადგენელთა პალატას და მათ მკაფიოდ მიგვანიშნეს, რომ ეს არის ყველაფერი, რაზე წასვლაზეც ისინი მზად არიან. ეს მოლაპარაკებების მაგიდაზე შეთანხმების ერთადერთი ვარიანტი იყო. სენატში კომპრომისის მიღწევამდე ტრანსპორტის მდივანმა განაცხადა, რომ მთავრობის დაფინანსების შეწყვეტის გამო ქვეყანაში საჰაერო მიმოსვლა შესაძლოა მალე მინიმუმამდე შემცირდეს. მხოლოდ დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში 1500-ზე მეტი ავიარეისი გაუქმდა. ამერიკელები ვერ სარგებლობენ ზოგიერთი სახელმწიფო სერვისით, მათ შორის შემცირებულია სასურსათო დახმარების პროგრამაც, რომლის ბენეფიციარი ამერიკის შეერთებულ შტატებში 41 მილიონი ადამიანია. ამერიკული მედიის ცნობით შატდაუნის გამო შეფერხდა ნატოსა და უკრაინაში იარაღის ექსპორტიც. ხაზინის მდივანი შატდაუნის გამო ქვეყნისთვის მძიმე ეკონომიკურ შედეგებზე საუბრობს. ჩვენ ვხედავთ, რომ ეკონომიკისთვის შედეგები ყოველდღიურად უარესდება. ბოლო 2 კვარტალში დონალდ ტრამპის პრეზიდენტობისას ფანტასტიკური ეკონომიკური შედეგები ჰქონდა და ახლა არსებული შეფასებით ეკონომიკური ზრდა ამ კვარტალში შესაძლოა 2-ჯერ შემცირდეს, თუ შატდაუნი გაგრძელდება. ამერიკის შეერთებულ შტატებში შატდაუნი 1 ოქტომბერს გამოცხადდა, რაც ქვეყნის ისტორიაში მთავრობის დაფინანსების რეკორდული ხანგრძლივობის შეწყვეტაა. შატდაუნის გამო ნაწილობრივ შეწყდა ფედერალური უწყებების მუშაობა. ასობით ათასი საჯარო მოხელე კი იძულებული გახდა უხელფასო შვებულებაში გავიდეს ან ანაზღაურების გარეშე იმუშაოს.